მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ჩვენი უკვე წინა ორი ვიდეო გადაღებული მაქვს უკვე ოქროს აი ამ დასტით, ტარო რაიდერის, ტარო რაიდერ ვაითის დასტით, რომელიც ულამაზესია. მინდა გითხრათ და ესე იგი, აი ამ დასტით თქვენ გეცოდინებათ ინფორმაცია და შეკითხვებზე პასუხი. რა ან ვინ გიშლით ხელს იყოთ ბედნიერი? დაისმევა ხუთი შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. რა ან ვინ გიშლით ხელს იყოთ ბედნიერი? გაიშლება ტარო სქემის მიხედვით და ხუთ შეკითხვას დავსვათ. ხუთ შეკითხვას. ეს შეკითხვებია: რა ან ვინ გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი? პირველი: ცხოვრება გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი. პირველი. მეორე: რა ან ვინ გიშლით ხელს იყოთ ბედნიერი? პარტნიორი. მესამე: ოჯახი. მეოთხე: საკუთარი თავი. მეხუთე: სამყარო. რა ან ვინ გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი, ხო? პირველი, ვნახოთ აბა. პირველი. იცით რა არის ხლა ამ შეკითხვებიდან? დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ უკვე გაქვთ პასუხი. თქვენებური, რა თქმა უნდა. პირველი: ცხოვრება. მეორე: პარტნიორი. მესამე: ოჯახი. მეოთხე: საკუთარი თავი და მეხუთე: სამყარო. ვიღაცა ფიქრობს, რომ ცხოვრება უშლის ხელს, რომ იყოს ბედნიერი. ვიღაცა ფიქრობს, რომ პარტნიორი უშლის ხელს, რომ იყოს ბედნიერი. ვიღაცა ფიქრობს, რომ ოჯახი უშლის ხელს, რომ იყოს ბედნიერი. ზოგი საკუთარ თავს ადანაშაულებს, ზოგიც სამყაროს. ვნახოთ აბა, შევეკითხოთ ტაროს: თქვენთან მიმართებაში რა არის ის ხელისშემშლელი ფაქტორი, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით ამას. პირველი შეკითხვა რა იყო? ცხოვრება. ნახეთ ახლა რა ხდება. თქვენ ჰქონდათ შანსი, რომ გამოგეყენებინათ ეს შანსი, ბედნიერება გვერდი აუარეთ, ან ვერ დაინახეთ, ან იგნორი გაუკეთეთ, ან ვერ გამოიყენეთ შანსი. მოკლედ, იყო შანსი თქვენ ცხოვრებაში და ეს შანსი გაიყინა, ასე ვთქვათ, გზაშივე, თქვენივე აი ასეთი არასწორი მიდგომით, და მერე გაქვთ პრეტენზია, რომ არ ხართ ბედნიერი. რაღაცა შანსი გაქვთ გაშვებული თქვენ ხელიდან, უზარმაზარი შანსი. ან რაღაცაზე უარი თქვით, შეიძლება ესეთი რაღაცა იყო. ფაქტიურად თქვენ გაუშვით შანსი, თქვენი ბედნიერების შანსი ხელიდან. მეორე: პარტნიორი. არის თუ არა პარტნიორი, აი თქვენ ცხოვრებაში არსებული პარტნიორი, დაბრკოლება, ასე ვთქვათ, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი. აბა ვნახოთ. რა თქმა უნდა, ვიღაცისთვის პარტნიორი იქნება დაბრკოლება, რომ იყოს ბედნიერი. პარტნიორი, რომელიც ჩანს როგორც დესპოტი, როგორც მესაკუთრე, როგორც აი ვამპირი, როგორც ენერგო ვამპირი, ენერგო არ ყაჩაღი თუ გინდათ, რა ვიცი, მეკობრე, ასე ვთქვა, ცივგულა, რომელსაც მარტო თავისი თავი აინტერესებს. ეგოისტი, ტიპიური ეგოისტი. მას არ აინტერესებს თქვენი გრძნობები, თქვენი ცრემლები, თქვენი ემოციები. პიროვნება, რომელსაც უნდა ერიდოთ რა, უნდა ერიდოთ. სადაც ეს პიროვნება, იქ არის უბრალოდ უსიამოვნება, იქ არის ნეგატივი. პიროვნება აფრქვევს და ასხივებს ნეგატიურ ენერგიას. აი ეს პიროვნება არის თქვენი
დამაბრკოლებელი, რომ თქვენ იყოთ ბედინი, რომ იყოთ ბედინიერი, დიახ. მესამე, ვიღაცისთვის ოჯახი წარმოადგენს დაბრკოლება, დაბა ვნახოთ. ოჯახი. ოჯახი, რომელსაც პირიქით სურს თქვენი ბედნიერება. რატო გგონიათ, რომ ოჯახი თქვენი მოწინააღმდეგეა? იცით რა არის, თქვენი ინტერესები თუ არ ემთხვევა ერთმანეთს, ეს სხვა საკითხია. მაგრამ ოჯახს უნდა თქვენი ბედნიერება. თქვენ აქცევთ სურს ოჯახს, თორემ ოჯახს თქვენი ბედნიერება უნდა. აშკარა. შემდეგ მეოთხე. საკუთარი თავი. საკუთარი თავი გიშლით ხელს. აბა ვნახოთ, რამდენად ჩანს ეს. მართალია. ამ შემთხვევაში საკუთარი თავი გიშლით ხელს. ესე იგი, რაღაც ისეთი გაშლა გამოვიდა, რომ შეიძლება ხუთ ვარიანტად ჩაითვალოს ეს. ვიღაცისთვის პარტნიორია ძინა, ისა ბედნიერების დამაბრკოლებელი, ვიღაცისთვის ოჯახი, ვიღაცისთვის საკუთარი თავი, ვიღაცისთვის ცხოვრება. აი აქ. მეოთხე. მეოთხე. ვისაც გენიშნათ ახლა ეს მდგომარეობა, საკუთარი თავი. მიზნები გაქვთ, მაგრამ ვერ ბედავთ რაღაცას, ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავთ. თითქოს საკუთარ თავსაც ვერ უმხელთ რაღაცეებს, რაღაცებს, თქვენ სურვილებს. აი რაღაც, იცით, საჭიროა ფსიქოლოგიური დახმარება, მეგონი, თქვენ შემთხვევაში. შიშებით დგახართ, შიშით. ამ დროს გაქვთ პოტენციალი, რომ დასახულ მიზანს მიაღწიოთ. რწმენა არა გაქვთ თუ რაღაც აი ასეთი. მეხუთე, სამყარო. ვიღაცა ფიქრობს, რომ სამყარო უშლის ხელს. არანაირად. სამყაროდან მოდის პირიქით მადლი. უზარმაზარი მადლი მოდის სამყაროდან. და როგორ რანაირად გიშლით ხელს. აბა ვნახოთ, მე მგონი თქვენ თვითონ შეუშალეთ ხელი სამყაროს. ეს როგორ ანალოგიურია პირველის, როცა თქვენკენ მოვიდა ბედნიერება, იგნორი გაუკეთეთ, გვერდი აუარეთ, ვერ შეამჩნიეთ და არ განვითარდა ეს ბედნიერება. ასევეა სამყაროს მიმართაც. სამყაროდან მოდის ბედნიერება, მოდის ბედი, მოდის იღბალი, მაგრამ ვერც უვლით. ნახეთ, ბედი. ბედი, რომელსაც ასევე გვერდი აუარეთ. უბრალოდ ვერ მიხვდით, რომ ეს იყო თქვენი ბედი. აქ ჩანს უფრო პირადი საკითხები, მამაკაცი, რომელიც თქვენ ან დაიწუნეთ, ან გვერდი აუარეთ, ან იგნორი გაუკეთეთ. მოკლედ, იყო ასეთი პერსპექტივა, ასეთი შანსი იყო თქვენ ცხოვრებაში, როცა თქვენ ვერ გამოიყენეთ ეს შანსი, უბრალოდ ვერ დაინახეთ. ხედვა, მოკლე ხედვის ადამიანი ხართ და ვერ დაინახეთ. ეხლა აქ რა შეკითხვა შეიძლება დავსვათ კიდევ. ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რა ან ვინ გიშლით ხელს იყოთ ბედნიერი? ეხლა შევეკითხოთ მომავალი. როგორი გექნებათ თქვენ? ხუთი ვარიანტი განვიხილეთ. და ეხლა ვნახოთ. თქვენი მომავალი. როგორ ხედავთ თქვენ მომავალში და თქვენი ბედნიერება? ვიღაცისთვის ამოვიდა ისე ვის მკაცრი მამაკაცი, რომელიც პარტნიორი, მკაცრი პარტნიორი მამაკაცი, რომელიც უშლის ხელს ქალბატონს, რომ იყოს ბედნიერი. ნახოთ აბა, რამდენად ჩანს ამ მამაკაცის გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. კი ბატონო, დასასრული ჩანს ამ ურთიერთობის და გადის. გადის თქვენი ცხოვრებიდან, რაც აღარ მომტკივნეული იყოს, ეს დასასრული მაინც მოხდება. და ძალიან კარგი, სამყარომ ესე ჩათვალა საჭირო, საჭიროთ ესე უყარხართ თქვენ სამყაროს, რომ აი ამ პიროვნებას გაშორებთ თავიდან. ისმით. შემდეგ. ესე იგი, ეს აბეზარი პარტნიორი გადის, აბა ვნახოთ. თქვენ ვინც თვლის, რომ ცხოვრება გიშლით ხელს ბედნიერებაში? ზოგადად ცხოვრება, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედნიერებას მომავალში. თქვენი განწყობა ნამდვილად პესიმისტურია ცხოვრების მიმართ. თქვენი განწყობა,
თქვენი წარსულის მიმართ, წარსულში ჩარჩენილი ადამიანი, ძალიან ნეგატიურად განწყობილი ადამიანი, ძალიან პესიმისტურად განწყობილი ადამიანი ხართ, იყურეთ რა მომავლისკენ, ხო შეიძლება რომ პოზიტიურად შეხედოთ თქვენს მომავალს. ძალიან ისეთი სასურველი ადამიანი ხართ თქვენ საწინააღმდეგო სქესისთვის, გინდა მამაკაცი იყავით და გინდა ქალბატონი, ძალიან სასურველი. შეიძლება ითქვას რომ მაგნიტივით იზიდავთ საწინააღმდეგო სქესს. რა გაქვთ საძარდებელი? მაგნიტივით იზიდავთ, გამოიჩინეთ სიბრძნე, გონიერება და შეინარჩუნეთ მორჩა, შეინარჩუნეთ პარტნიორი ასეთნაირად ქვიანურად. შემდეგ, მათთვის ვინც თვლის, რომ ოჯახია დამაბრკოლებელი ბედნიერებაში, თქვენს ბედნიერებაში ოჯახი არანაირად არ არის დამაბრკოლებელი. პირიქით, ოჯახი არის თქვენი გვერდში მდგომი, ფინანსურად გინდათ, გაჭირვებაში გინდათ, თუ ყველანაირად ოჯახი გიდგათ გვერდით. ამიტომ აი ეს ამოიღეთ თავიდან. თქვენი მდგომა არის უბრალოდ აი აქ უფრო ავადმყოფური, ვინაიდან თქვენ ვერ აფასებთ აი ამას, თქვენი ოჯახის თანადგომას. გესმით? ძალიან ჯანსაღი მდგომა აქვს საჭირო და უნდა დაინახოთ, გესმით, ის მადლი, რასაც თქვენ ოჯახი გიკეთებთ. აი თქვენ თუ ამას დაინახავთ, სამყაროს დაინახავს და უფრო მეტი სიკეთები წამოვა თქვენკენ. და საერთოდ ეს ეჭვიანობა ოჯახის მიმართ ამოიგდეთ თავიდან. ოჯახს თქვენ უყარხართ, ერთში გიდგათ. მეოთხე, როცა თვლის ადამიანი, რომ საკუთარი თავი უშლის ხელს, რომ იყოს ბედნიერი. რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში ისევ და ისევ თქვენი საკუთარი თავი უშლის ხელს, რომ იყოთ ბედნიერი. ის ხო ესე. საკუთარი თავი, რომ იყოთ ბედნიერი. ხა გააჩნია ვისთვის რა არის ბედნიერება. თქვენ აქ ჩანხართ, რომ როგორ არის საკუთარი თავი. თქვენ აქ ჩანხართ, თქვენ მომავალში, აი ახლო მომავალში ძალიან ბედნიერი ჩანხართ. ოღონდ მატერიალურად, ფინანსურად. აქ ჩანს გზა. არ არის გამორიცხული, რომ იყოს ემიგრაციაში წასვლა, იმიტომ რომ გზა ჩანს აქ. ეს გზა მოგიტანთ თქვენ დიდ ბედნიერებას, დიდ წარმატებას. არ არის გამორიცხული, რომ იყოს კარგი სამსახური, უძრავი ქონების შეძენა და ამასთან პლუს კიდევ რაღაც ისეთი თქვენი შესაფერისი პარტნიორიც. აი ნახეთ. მოკლედ, წარმატებულ გზასთან დაკავშირებით ბევრი, ბევრი რაღაცა სიკეთები მოდის. ისე რომ საკუთარი თავის პირიქით მადლიერი უნდა იყოთ და ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ. მეხუთე, როცა ადამიანი ატანახავლებს სამყაროს, რომ ბედნიერი არ არის. ნახოთ, როგორ ხედავს სამყაროს ჩართულობას თქვენთან მიმართებაში. როგორ ხედავს სამყაროს ჩართულობას თქვენთან მიმართებაში, რომ ნახოთ. სამყარო თქვენ გაგვირდებათ და არ ჩქარობს. ჯერ სანამ თქვენგან არ მიიღებს რაღაც როგორ ჩააბარებთ გაკვეთილს, ასე ვთქვათ, ამ განსაცდელებიდან გამომდინარე, რა ნიშანზე ჩააბარებთ გაკვეთილს, იმის მიხედვით გადმოვა სამყაროდან ქულები და ბონუსებიც და წამახალისებელი რაღაც რაღაცეებიც. თქვენ ძალიან უნდობლად გახართ სამყაროსთან და ადანაშაულებთ. სულ ტყუილად. სამყაროდან გელოდება თქვენ ბონუსები, სიკეთეები, როგორც ფინანსური, ასევე პირადი. თქვენი ემოციები, თქვენი დეპრესია, თქვენი უარყოფითი, აი ესეთი ნოსტალგიური ფიქრები გიშლით ხელს და სულაც არ არის აქ დამნაშავე სამყარო. პრობლემა არის თქვენში. იმის მაგივრად, რომ აფირმაციები წარმოთქვათ დღეში რამდენჯერმე და პოზიტიურად განიცხოთ ცხოვრების მიმართ, თქვენ ამჯობინებთ პესიმიზმს და სამყაროს დადანაშაულებას. ჩანს პარტნიორი, სიყვარული, ახალი ურთიერთობა მომავლიდან. ჩანს ფინანსური გამართლება, ახალი საქმის წამოწყება. აი, სწორედაც რომ სამყაროდან მოდის ეს. სამყარო თქვენ გთავაზობთ ახალ საქმეს. კიდევ არ იქნებით მადლიერი სამყაროსი.
თავაზობთ ახალ საქმეს, რომელსაც მოაქვს თქვენთვის აი სარგებელი, ფინანსური სარგებელი და ძალიან კმაყოფილი იქნებით. ძალიან მშვენიერი და ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა მინდა გითხრათ. განვიხილეთ ხუთივე ვარიანტი, როცა ადამიანები სხვადასხვა რამებს აბრალებენ, რომ არ არიან ბედნიერები. ძირითადი დამნაშავეები კი ჩვენ თვითონ ვართ და არავინ სხვა. მადლობთ, რომ მიყურეთ და ლაიქეთ ვიდეო. ეს არის ერთგვარი მადლიერება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და ტაროს არხის წარმატებისთვის არის აუცილებელი ეს თქვენი თითოეული დალაიქება. ეს არის ერთგვარი მადლიერების გამოხატვა, რომელიც აუცილებელია ტაროს მიმართ. როგორც აი გაცვლა გამოცვლა, ტარომ მოგაწოდათ ინფორმაცია და თქვენ დალაიქეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ვიმსჯელებთ ყველაფერს, ვისაუბრეთ. ჩავეკითხებით, თქვენ ჩაეკითხებით. გავიგებთ პერიოდებს, რა სიჩქარით მოდის ესა თუ ის სიტუაცია, ან რა სიტუაცია გადის თქვენგან და რა სისწრაფით გავა და ნუ აი ასეთი შეკითხვები იქნება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.